ბუდუნა ეს არსებობს ეს მოტივაციები არსებობს ჩემში და საერთო ჩემში ქვეყნის გაზრიერებაში და ოდა ესეთი წარმატებული ყოფილიყო თვითონ მაგას მე დავიწყე ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოების საქმე აბოცანებს დაავლევის მნიშვნელოვანი საფუძველი იმისა რომ თქვა მაგალითზე თუ რა თქმა უნდა აქ შევიწონალიც და შესაბამისად გვიწევდა საზღვარგარეთ. საშუალება ჩვენ ყველა გამოწევა რაც გვაქვს ხოლმე ძალიან მარტივად გასვით. ამიტომ თქვენი ჩართულობისთვის უღრმესი მადლობა. ქვეყნის უსაფრთხოება, რეგიონული სტაბილურობა, საფრთხეების მიმართ მედეგობა ყველა სახელმწიფოს გამოწევაა. შესაბამისად საომარი და არასაომარი კრიზისების დროს უცხოთა შორის თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომაც შეიქმნა ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოების უმაღლესი პროგრამა, რომელიც მიზნად ისახავს სამოქალაქო და სამხედრო ლიდერების მომზადებას, რომლებთაც შეეძლებათ სტრატეგიულ დონეზე ურთიერთქმედება. წელს უკვე მესამე კურსი გაიხსნა და აქ მონაწილეობენ როგორც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე სხვა სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებიც.